კომპანია იმედი წარმოგიდგენთ უპრეცედენტო სატელევიზიო შოუს პრემიერას. მე ნიკა კავტარაძე ვარ და ეს არის შოუ ინტუიცია. ყველასათვის საყვარელი დებიუტანტები. მსახიობები თათულიედი შერაშვილი და კარინა მიხალაძე. Intuiciis gamoc da sabarebe. Me vigep ekhla gadatsqvatilebas da damartqi mere tu ginda. Me dazmonebuli va ges sheni intuicia bevrad upro mishlonova rames mogagebinas vidre ubelot logikurat moazole mamakatsia da es aris 20000 lari. Ratom gadasca samklauri tamuna nikoladzes pekhburtis gundis და 12 უცნობ შორის 4 შვილის დედა. მეხანძრე. შემიძლია თავზე ცეცხლი დავიწყო ვირბინო და ვისაც გული არ გაუძლებს ეგ არის მეხანძრე. ფემინისტი. ეხლა მაცადე. სამი ექსპერტის ვერდიქტი და საგონებელში ჩავარდნილი მეგობრები. Შოუში სადაც ადამიანის ბინაობის დადგენა მხოლოდ ინტუიციის დახმარებით არის შესაძლებელი. მე პირადად გირჩევთ რომ ქალები არჩიოთ. მართალია. Mă bucurăm, Elia, au ținem, Elia! Au ținem, Elia!